დღეს შენი საწვრთნელი დღეა, ჰოიტ. ქუჩას მოუსმინე, მისი სუნი და გემო შეიგრძენი. ცხვრების დასაცავად მგელი უნდა დაიჭირო. მგლის დაჭერა მხოლოდ მგელს შეუძლია. აქ მთავარია ღიმილი და ტირილი. ალონზომ დღეს საღამომდე უნდა გადაიხადოს. მისი სახელი ჯერ სიაშია. შუაღამემდე ქალაქის ცენტრში ფულთან ერთად თუ არ გამოცხადდება, შენი მეგობარი იქ, სადაც ბევრი შავი ფულია, მარტივი არაფერი იქნება. უნდა გადაწყვიტო. მგელი იქნები თუ ცხვარი? ოთხშაბათს. ნარკომოვაჭრეებს, მკვლელებს, დამნაშავეებს უნდა ვიჭერდე. მათ არ უნდა ვემსგავსებოდე. ხამის ეთერში. ფიქრობ, ჩემთან ასე მოქცევა შეიძლება? ჩაუჯექი. საწვრთნელი დღე. GDS-ზე.